იესო ქრისტე არის ჭეშმარიტი ღმერთი და ჭეშმარიტი ადამიანი. აი წმინდა წერილში ჩვენ ვკითხულობთ პირველი ტიმოთეს მიმართ მესამე თავი 16 მუხლი. ესე იგი, ნახეთ, ღმერთი გამოჩნდა ხორცში. იოანეს სახარება პირველი 14. სიტყვა ხორცად იქცა. მეგობრებო, იესო ქრისტე არ არის უბრალოდ დიდი წინასწარმეტყველი ან ღვთის მიერ გამოგზავნილი კაცი. ის არის მარადიული ძე ღვთისა. მეგობრებო, ვისაც გსურთ ვრცლად უყუროთ, გადადით არხზე, გამოიწერეთ და მოусმინეთ.